Koalitsiya kartolyotsneba regionebshi sarchonda shekhvedrebs ganagzobs morige shekhvedra Baghdadshi gaimarta rayonis majoritari deputatobis kandidati Archil Kbilashvili otsnebis sva lidarebi da aseve sazogadobistvis snobili sakhebi mosakhleobas tsentralur stadionze shekhvmen da mat sarchomno prioritetebi gaatsnes. Aseti zvirpasi adamianebi rogorc stumrebi aseve maspinzlebi ძალიან დიდ ბედნიერებას მანიჭებს და ნახავთ თქვენ რომ ბაღდათი ღირსეულად უპასუხებს ყველა იმ გამოწვევას რომელიც არსებობს საქართველოს და კონკრეტულად ბაღდათის რაიონისათვის. ჩვენ უნდა გავიგოთ ყველა სოფლის, ყველა რაიონის, ყველა დაბის პრობლემა, ყველა ქალაქის პრობლემა, რომ ეს მერე სიტყვა დარჩეს, დაპირება დარჩეს, არ დარჩეს და ყველა ის პრობლემა რომელიც იქნება ამოღებული, ყველა პრობლემა უნდა იყოს გადაჭრილი. გახარებული ვარ რომ ასეთი ხალხი ასეთი ამდენი ხალხი შეიკრიბა ამ სტადიონზე განსაკუთრებით მახარებს ახალგაზრდობის მუსლა. ჩვენ აქ ჩამოვედით პირდაპირ ლაბარაკობს ყოველგვარი დაფარვის გარეშე ბატონი არჩილის მხარდასაჭერად. საზოგადოებას უკვე გათვისტობილებული აქვს რომ შეძლებს იმ თავიანთი ძალებით რათა უკეთესად წარმოაჩინოს ჩვენი ერი.